თბილისში გურამიშვილი 14 ნომერში მცხოვრებლები მათ ეზოში ხეების ჩეხვას აპროტესტებენ. მათი თქმით, ვინმე დიაჭილია კორპუსის წინ მდებარე ეზოს დანგრევა და მის ადრილას სავაჭრო ცენტრის აშენებას ჯერმავს. დღეს დილით ადრილის ასაზომად მისულ მშენებლებს მოსახლეობა მუშაობის უფლება არ მისცა, რის შემდეგაც საპატრულო პოლიცია გამოიძახეს. მოსახლეობა მერიას თხოვ შეაჩეროს სავაჭრო ცენტრის მშენებლობა. Ეს ყალიც შემიგაკეთებულია, ეს ხეების ჩვენი დარგულია, მოსახლეობამ გავაკეთეთ. ერთი კაცი არც დაგხმარებია, არავისთვის არც მიგვიმართავს, ჩვენი ძალით გავაკეთეთ. ეხლა მოდის ვიღაც დამკვეთი, რაღაცის აშენება უნდა, გვიჭრიან ამ ხეებს, ამ წყაროს გვინგრევენ.